მოგესალმებით ყველას, ეს რუბიტარო არხია, მე რუბი ვარ და დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა იქნება, რას ფიქრობს, როგორ მოიქცევა და რა გელით ერთად. დღეს გვექნება ერთი პოზიციანი გაშლა, თუ გიყვართ ასეთი ვიდეოები, დარჩით ჩემთან ერთად. საჯარო გაშლას უყურეთ ბოლომდე, თუ თქვენზე რეზონირდება დღევანდელი ვიდეო. ასევე შეგახსენებთ, რომ უკვე ჩაწერილ ვიდეოებს შეგიძლიათ უყუროთ ხოლმე, რადგან თქვენზე იწყებს რეზონირებას მაშინ ინფორმაცია, როდესაც ვიდეოს ჩართავთ, მოусმენთ და კავშირში არ არის ის საიტზე, როდის არის განთავსებული. ვისაც გსურთ პირადი კონსულტაცია ან ტაროს შესწავლით ხართ დაინტერესებული, დეტალებისთვის დამიკავშირდით მესენჯერში, Facebook-ის ლინკი მოთავსებული არის ვიდეოს აღწერაში და კომენტარების ველშიც. ახლა შეგიძლიათ ჩაიფიქროთ ის ადამიანი, ვისაც გინდათ, რომ დღეს გავიგოთ კარტისგან პასუხი. შეგიძლიათ მისი სახელი თქვათ, ვიზუალი წარმოიდგინოთ და ნახოთ პირველ რიგში ეს პიროვნება, ეს ადამიანი თქვენზე რას ფიქრობს. თქვენზე რას ფიქრობს? პირველ რიგში აქ მოდის ესეთი საკმაოდ სახასიათო კარტი. ეს არის ფიქრი მისი, რომელიც უკავშირდება თქვენს დღევანდელ დისტანციურ მდგომარეობას. შეიძლება აქ ჩაიფიქრეთ ადამიანი, რომელიც ახლა იმყოფება თქვენგან მანძილზე და ფიქრობს, რომ თქვენ გაქვთ ის ძალა, რომ ურთიერთობაში შეინარჩუნოთ პოზიტიურობა, შეინარჩუნოთ სიხალისე, თქვენ ხართ ძალიან პოზიტიური ადამიანი. ყოველ სიტუაციაში გჯერათ, რომ არსებობს გამოსავალი, გჯერათ, რომ მიაღწევთ, შეძლებთ ორივე დასახულ მიზნებს, თქვენ მას ამხნევებთ. ეს ადამიანი თქვენზე ფიქრობს, რომ თქვენ გაქვთ ძალიან კარგი ან მოთმინების უნარი, ან გამხნევების უნარი, ან გვერდში დგომის უნარი, ან ყველაფერი ერთად. თქვენს ხარჯზე დგას ეს ურთიერთობა დღეს, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ძალიან დიდი პოზიტიური ენერგია, ოპტიმისტი ხართ ბუნებით და ამ დისტანციას თუ სხვაგან არის ახლა, ან შორს არის ახლა, თითქოს თქვენთან სატელეფონო ზარებით ან სატელეფონო კავშირით უფრო მარტივად უმკლავდება და უთქვენოდ ეს ადამიანი ბევრ ამეს ახლა რასაც აკეთებს, უთქვენოდ ეს ადამიანი ვერ შეძლებდა, ძალიან გიფასებთ ამას. თქვენ მის ცხოვრებაში ხართ როგორც ვარსკვლავი, საოცნებო ადამიანი. ხანდახან შეიძლება ფიქრობდეს, რომ მას ძალიან გაუმართლა, ხანდახან შეიძლება ფიქრობდეს, რომ თქვენ მის ცხოვრების ბნელ ღამეებს და ეტაპებს ან უნათებთ, ასხივებთ. თქვენზე ძალიან კარგად ფიქრობს, გიფასებთ, ეს არ არის დაუნახავი ადამიანი, ეს ადამიანი დაგიფასებთ თქვენს თითოეულ მხარში დგომას, იმიტომ რომ გულში ყოველთვის აქვს ეს ფიქრი თქვენს მიმართ, რომ აქვს პატივისცემა და ასევე აქვს მადლიერების გრძნობა და კიდევ ერთხელ მინდა ეს კარგად გითხრათ, რას ფიქრობს ახლა ეს ადამიანი აბსოლუტურად მისი მთელი გონებით იაზრებს, რომ არა თქვენი ასეთი ოპტიმისტური ბუნება შეიძლება თვითონ ფეთქებადია, შეიძლება თვითონ მარტივად ნებდება, მარტივად იღლება, მარტივად ტეხს ცხოვრების სიმძიმე, რომ არა თქვენ და თქვენი, ასე ვთქვათ, ენერგია ეს ადამიანი კაიხნის უკან, უკვე დანებებული იქნებოდა იმ საქმეში, რასაც ახლა ან აკეთებს, ან ურთიერთობაში გამოსავალს ვერ იპოვიდა. როგორ მოიქცევა?
შეიძლება მისგან წამოვიდეს ასეთი წინადადებები ან SMS-ები, რომ ცოტა კიდევ მოითმინე ან ცოტა კიდევ მოიცადე. მაგრამ ყოველ ჯერზე, როდესაც ამის თქმა უხდება, რომ რაღაცაში თავის თავს ბოლომდე არ ფლობს, რომ ბოლომდე ურთიერთობაში ისე მოიქცეს, როგორც თვითონვე უნდა, ყოველთვის გრძნობს რაღაცნაირად თავს დამნაშავედ, თავს აი ხანდახან იმასაც გრძნობს ხოლმე, რომ ანუ ზედმეტად ბევრს ხომ არ ითხოვს თქვენგან, ზედმეტად ბევრს ხომ არ გაკისრებთ, მაგრამ აქ მისი ქცევა არ არის მაინც თავის თავზე დამოკიდებული, იმიტომ რომ რაღაც მოლოდინი არსებობს თქვენს ორ შორის, ეს არის მოლოდინი ან შეხვედრის, ან რაღაც გარემოების შექმნის, რომ ორივემ ურთიერთობაში ისე მოიქცეთ, როგორც თქვენ გინდათ, იმიტომ რომ რაღაც გარემო ფაქტორები არის, კიდევ ერთხელ რომ გავმეორდე, რაც არ გაძლევთ საშუალებას, რომ თქვენი ქმედებები ახლა იყოს ისეთი, როგორიც თქვენ ამ წუთას გჭირდებათ ან გინდათ. აქ მოდის ესეთი მდგომარეობა, რომ ამ პიროვნებას აქვს ესეთი მიდგომა, რომ რაღაც მოთმენასთან და დროის ფაქტორებთანაც იქნება დაკავშირებული, რომ სანამ შეხვდებით, თქვათ, მისი მოქმედებები, როგორი იყოს, აი, მუდმივად შეიძლება ელოდებოდეთ ან გარკვეულ საათს, რომ მასე კონტაქტოთ, ან თავის სამსახურიდან გამომდინარე, ან რაღაც შეზღუდული მდგომარეობა აქვს, ანუ ეს არის მოლოდინი, ყოველთვის მისი მოქმედება, ან ზარი, ან მისი შეტყობინება თქვენთვის არის მოლოდინის ტოლფასი, ანუ სულ გიწევთ, რომ რაღაც გარკვეულ დღეს, წუთს, საათს, რაღაცას მის გამო დაელოდოთ, თითქოს თქვენი ცხოვრება, თქვენი ურთიერთობა მიდის რაღაცა დადგენილი, შედგენილი გრაფიკით, ანუ თავისუფალი მოქმედებები აქ რატომღაც თქვენს პოზიციაზე კიდევ არ ჩანს. მისი მოქმედებები იქნება თავისუფალი დროის გამოყოფა, თავისუფალი დროის მოძიება, შორეული დიალოგები, საუბრები. ხანდახან შეიძლება მისგან სრულფასოვან ყურადღებას ან ემოციებს ვერც იღებდეთ, ან ვერ მიიღოთ, იმიტომ რომ ან დაღლილი იყოს, ან რაღაც მოხდეს ისეთი, რომ ანუ რატომ ამოვიდა, რომ თქვენ გაქვთ ოპტიმიზმი მიუხედავად ამ სირთულისა, რომ ეს ურთიერთობა მუდმივად კი არ აცოცხლოთ და მხოლოდ გამოაცოცხლოთ, არამედ ურთიერთობაში ამ ძნელი ურთიერთობის ტიპის მიუხედავად, მაინც ოპტიმიზმი შემოიტანოთ, გააცინოთ, რაღაცა სამხეროლო ენერგია და მუხტი შეინარჩუნოთ. აი ეს მისი მოქმედებები არის აი ასეთი ცოტა დაგვიანებული, ცოტა დაკარგული ხანდახან, იმიტომ რომ რაღაც მომენტებში მას დროის შეზღუდვა ან რაღაც გარემო ფაქტორების ზეწოლა აქვს. გავიგოთ ახლა თუ რა გელით ერთად. რა გელით ერთად, ეს არის სიურპრიზი, სხვათა შორის აქ შეიძლება ამ პიროვნებამ ესეთი ფაქტორებიც იყოს, რომ მოულოდნელი ვიზიტი დაგეგმოს, ანუ დიდად არ გაგაფრთხილოთ და ისე შეგხვდეთ. ანუ რაღაცა ძალიან მოულოდნელად შეიცვლება, ერთად გელით ბევრი სიურპრიზები. ეს შეიძლება იყოს ის სიურპრიზი, რომ ამ პიროვნებამ ბოლოს და ბოლოს ან საბუთი საქმე მოაგვაროს და თქვენთან მოსვლა შეძლოს, ან უცებ გადაწყვიტოს, რომ გამოგიგზავნოთ საჭირო ან თანხა, ან დოკუმენტები, ან რაღაც ისეთი საბუთები, სადაც თქვენ წახვალთ მასთან და აი ერთად გელით იმ ოცნების ახდენა, რასაც ახლა დიდი ხნის მანძილზე ან ელით ერთმანეთისგან, ან თითქოს აი აუხდენელ ოცნებად გექცათ, ან თითქოს ჯერ არ გჯერათ, რომ ეს ყველაფერი ახლო პერიოდში მოხდება. ანუ რაღაც მოულოდნელობა, სიურპრიზები გელით ერთმანეთთან. ეს შეიძლება იყოს ამ პიროვნებისგან მოულოდნელი აღიარება, რომ შემიყვარდი, თუ ჯერ არ თქმულა ეს რაღაც.
ან შეიძლება იყოს მოულოდნელი დაჟინებული თხოვნა, რომ მასთან ჩახვიდეთ, ან თვითონ მოულოდნელად არ გაგაფრთხილოთ და ვიზიტი განახორციელოს, დაგეგმოს. ან შეიძლება იყოს ეს რაღაც მომენტში სერიოზულად რაღაც ისეთი საჩუქარი, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარი მიიღოთ ამ პიროვნებისგან. ერთად სხვათა შორის გელით იმაზე კარგი დღეები და პოზიტიური განწყობა, ვიდრე ახლა გააქვთ. ანუ რაღაცის მოთმენის ხარჯზე თქვენი ურთიერთობა ყალიბდება იმ წერტილამდე, რის გამოც ამდენს უძლებთ და ითმენთ, ხო? შეიძლება იყოს ზოგიერთ თქვენთაგან შემთხვევაში თანაცხოვრება და ხელის თხოვნა, შვილის დაგეგმა, როგორი ურთიერთობის ტიპიც გაქვთ ახლა იქიდან გამომდინარე. ანუ აქ ერთად გელით ბევრი სიურპრიზები, ერთმანეთს ძალიან დიდ ენერგიას მისცემთ სამომავლოდ და იმის ფუფუნება და იმის შესაძლებლობა გექნებათ, რომ ის რაც ახლა გაკლდებათ, შეივსოთ და ერთმანეთს გული გაუხაროთ. მე დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.